საღამომშვიდობის თბილისის დროით ზუსტად 7 საათი ეთერში პოსტივის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე ანა აშორდია ვარ, ახალამბებში ნახავთ. საკადრო და სტრუქტურული ცვლილებები მთავრობაში მამუკა მდინარეძე სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობას დაიკავებს. სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს გეკა გელაძე უხელმძღვანელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს კი სულხან თამაზაშვილი ჩაიბარებს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილების შესახებ გიყვებით რამდენიმე წუთში. 14 წელი ქართული ოცნების დაფუძნებიდან და ქვეყანაში დემოკრატიის დამყარებიდან უწყვეტი მშვიდობა, სუვერენიტეტის განმტკიცება და ეკონომიკური განვითარება. რა მოუტანა ქართული ოცნების მმართველობამ საქართველოს? რა რისკებს შეიცავს დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის სამკურნალო მედიკამენტები, როგორია წამლის მარეგულირებელი ორგანიზაციების დასკვნები და საერთაშორისო პრაქტიკა ექსპერიმენტული წამლების გამოყენებასთან დაკავშირებით. ჯანდაცვის სამინისტროს განმარტება. მაღალი რანგის შეხვედრები და მონაწილეობა რეგიონულ ეკოლოგიურ სამიტში. საქართველოს პრეზიდენტის ვიზიტი ყაზახეთში იწყება. როგორია მიხეილ ყაველაშვილის დღის წესრიგი ასტანაში. ტურიზმიდან მიღებული რეკორდული შემოსავალი 2026 წლის პირველ კვარტალში სექტორიდან მიღებულმა თანხამ 829 მილიონს გადააჭარბა. ოფიციალური მონაცემები რამდენიმე წუთში. სტრუქტურული ცვლილებები და საკადრო გადაადგილებები აღმასრულებელ ხელისუფლებაში მთავრობის სტრუქტურას სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა ემატება. პოსტს მამუკა მდინარეძე დაიკავებს, რომელსაც ასევე დაეკისრება ვიცე-პრემიერის მოვალეობა. რაც შეეხება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, უწყებას გეკა გელაძე უხელმძღვანელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს კი სულხან თამაზაშვილი ჩაიბარებს. პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებების შესახებ ვრცლად ჩემი კოლეგა საულმე გობრონიძე ისაუბრებს, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში გვერდება. საულმე, გისმენთ. საქართველოს მთავრობის სტრუქტურაში მნიშვნელოვანი სიახლეა სტრუქტურას ემატება ახალი თანამდებობა სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის პოზიცია, რომელსაც მამუკა მდინარეძე დაიკავებს. აღმასრულებელ ხელისუფლებაში მნიშვნელოვანი საკადრო ცვლილებების შესახებ საზოგადოებას ინფორმაცია პრემიერ-მინისტრმა სულ ცოტა ხნის წინ მიაწოდა. ირაკლი კობახიძის თქმით, მამუკა მდინარეძეს ასევე დაეკისრება ვიცე-პრემიერის მოვალეობა და ახალი პოზიციიდან კი ის უკვე დაუბრუნდება პოლიტიკურ საქმიანობას და გააძლიერებს ქართული ოცნების პოლიტიკურ გუნდს. პრემიერ-მინისტრმა ისაუბრა იმ საკითხზეც, რომ სახელმწიფო მინისტრის პოზიციის შემოღება სჭირდება კონკრეტული საკანონმდებლო ცვლილებები, სწორედ ამიტომ საქართველოს მთავრობა პარლამენტს შესაბამისი კანონპროექტით ხვალვე მიმართავს. ირაკლი კობახიძე მამუკა მდინარეძეს მადლობა გადაუხადა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის პოზიციიდან განხორციელებული სისტემური რეფორმებისთვის, რომელმაც ქვეყანას ყველა მიმართულებით და მათ შორის განსაკუთრებით გამოიყო კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა, უპრეცედენტოდ დიდი და მნიშვნელოვანი წარმატებები მოუტანა. საქართველოს მთავრობის სტრუქტურას დაემატება სამართალდამცავი ორგანოების კოორდინაციის საკითხებში სახელმწიფო მინისტრის თანამდებობა. აღნიშნულ თანამდებობას დაიკავებს ბატონი მამუკა მდინარეძე, რომელსაც ასევე დაეკისრება საქართველოს ვიცე-პრემიერის მოვალეობა. როგორც მოიხსენებათ, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსად დანიშნვის შემდეგ ბატონ მამუკა მდინარეძეს მოუწია ჩამოშორება და პოლიტიკურ საქმიანობას. ახალი პოზიციიდან ის დაუბრუნდება პოლიტიკურ საქმიანობას, რაც გააძლიერებს ჩვენს პოლიტიკურ გუნდს. როგორც მოიხსენებათ, სახელმწიფო მინისტრის თანამდებობის შემოღება საჭიროებს საკანონმდებლო ცვლილებას. შესაბამის კანონპროექტს საქართველოს მთავრობა ხვალამდე წარუდგენს საქართველოს პარლამენტს. გვინდა ვთხოვოთ საქართველოს პარლამენტს კანონპროექტი მიიღოს მომავალ სასესიო კვირაში დაჩქარებული წესით. მე მინდა ბატონ მამუკა მდინარეძეს გადავუხადო მადლობა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის პოზიციაზე ძალიან წარმატებული საქმიანობისთვის. მას ჰქონდა ძალიან მნიშვნელოვანი მიღწევები, განხორციელდა სისტემური რეფორმები მის ხელმძღვანელობით სამსახურში. ჩატარდა არაერთი ძალიან მნიშვნელოვანი სპეციალური ოპერაცია, დანაშაულთან ბრძოლის კუთხით იყო ძალიან წარმატებული ამ თვეების განმავლობაში სამსახურის საქმიანობა, განსაკუთრებით წარმატებული იყო სამსახურის საქმიანობა კორუფციასთან ბრძოლის მიმართულებით. ამ ყველაფრისთვის მინდა ბატონ მამუკას გადავუხადო განსაკუთრებული მადლობა.
რაც შეეხება სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელის პოსტზე პარლამენტს გეკა გელაძის კანდიდატურა წარადგინა, რომელიც შინაგან საქმეთა სამინისტროს თითქმის 1 წლის მანძილზე ხელმძღვანელობდა. პრემიერმა მის მიერ უწყებაში განხორციელებულ რეფორმებზე დღეს დეტალურად ისაუბრა. რაც შეეხება შინაგან საქმეთა სამინისტროს მინისტრის პოზიციას სულხან თამაზაშვილი დაიკავებს, რომელიც აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარე იყო, როგორც პრემიერმა თქვა, მას კარგად იცნობენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში და იგი არის სტაჟიანი წარმომადგენელი ამ სისტემის. რაც შეეხება აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატს ირაკლი ყობახიძის თქმით, პრეზიდენტთან და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსთან კონსულტაციების საფუძველზე უახლოეს დღეებში დასახელდება. საქართველოს სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე საქართველოს პარლამენტს წარუდგენთ ბატონი გეკა გელაძის კანდიდატურას. გვინდა ვთხოვოთ საქართველოს პარლამენტს მომავალ სასესიო კვირაში აირჩიოს ბატონი გეკა გელაძის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის უფროსის თანამდებობაზე. ამ შემთხვევაში ცხაზე მინდა გაუსვა შინაგან საქმეთა სამინისტროს განსაკუთრებულ მიღწევებს ამ თვეების განმავლობაში, განსაკუთრებით ეს შეეხება ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლას, ნარკოტიკული დანაშაულების წინააღმდეგ ბრძოლას, ბევრ სხვა მიმართულებას და აქაც ხაზი მინდა გაუსვა იმ სისტემურ რეფორმებს და ცვლილებებს, რომლებიც განხორციელდა შინაგან საქმეთა სამინისტროში. ამისათვის მინდა ბატონ გეკა გელაძეს გადავხატო მადლობა და მას უსურვო მინდა წარმატებები ახალ პოზიციაზე. საქართველოს შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობას დაიკავებს ბატონი სულხან თამაზაშვილი. მასაც მინდა გადავხატო მადლობა აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის პოზიციაზე ძალიან წარმატებული საქმიანობისთვის. ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი კუთხით მოწესრიგდა მმართველობის საკითხები აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში, ძალიან ბევრი ცვლილება განხორციელდა, ძალიან ბევრი ახალ პროექტ ჩაეყარა საფუძველი და ეს ყველაფერი განხორციელდა ბატონი სულხანის ხელმძღვანელობით და მას მადლობა ამ ყველაფრისთვის. მას ძალიან კარგად იცნობენ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემაში, არის ძალიან სტაჟიანი წარმომადგენელი ამ სისტემის. მინდა მას უსურვო წარმატებები შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიციაზე. აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარეობის კანდიდატი დასახელდება უახლოეს დღეებში საქართველოს პრეზიდენტთან და აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოსთან კონსულტაციების საფუძველზე. და დასასრულს მინდა გაცნობოთ, რომ საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრს ქალბატონ მაკა ბოჭორიშვილს დაეგისრება საქართველოს ვიცე-პრემიერის მოვალეობა, შესაბამისად მთავრობის შემადგენლობაში იქნება 3 ვიცე-პრემიერი. როგორც მოისმინეთ, საქართველოს აღმასრულებელ ხელისუფლებაში მნიშვნელოვანი საკადრო ცვლილებების და ახალი გადაწყვეტილებების შესაბამისად საგარეო საქმეთა მინისტრ მაკა ბოჭორიშვილს დაეკისრება ვიცე-პრემიერის მოვალეობა და საქართველოს მთავრობაში 3 ვიცე-პრემიერი იქნება. მადლობა საომე, პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილებები საომე გობრონიძემ გაგვაცნო. ავტოკრატიული მმართველობიდან დემოკრატიულ სახელმწიფომდე ქართული ოცნების დაფუძნებიდან 14 წელი გავიდა. 2012 წლის 21 აპრილს ბიძინა ივანიშვილის მიერ დაფუძნებულმა პოლიტიკურმა გაერთიანებამ საქართველოში ახალი პოლიტიკური რეალობა შექმნა. ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ბრძოლა გამოუცხადა სააკაშვილის ავტოკრატიულ რეჟიმს. საბოლოოდ კი ქართული ხალხის უდიდესი მხარდაჭერით ქვეყანაში 9 წლიანი ავტოკრატიული მმართველობა დაასრულა და ქვეყანა დემოკრატიულ რელსებზე გადაიყვანა. წამება ადამიანის უფლებების დაცვამ ჩაანაცვლა, ბიზნესის რეკეტი თავისუფალმა ბიზნეს გარემომ. მედიის ტერორი სიტყვის თავისუფლებამ, გარე ინტერესებს დაქვემდებარებული ქვეყანა კი ხალხის ინტერესებზე ორიენტირებულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. უწყვეტი მშვიდობა, სუვერენიტეტის განმტკიცება და ეკონომიკური განვითარება ის ქართული ოცნების ხელისუფლების მთავარი მონოპოვარია. გასულ 14 წელს ვრცელი წერილით აჯამებს პარტიის თავმჯდომარე და იმ უმძიმეს მემკვიდრეობაზე წერს, რომელიც ნაციონალური მოძრაობის რეჟიმმა შექმნა და რომელიც ქართულმა ოცნებამ ბიძინა ივანიშვილის ხელმძღვანელობით ფუნდამენტურად შეცვალა. სოსო ელისაშვილი გიამბობთ. ბიძინა ივანიშვილის მხრიდან საკუთარი ოჯახის რისკის ფასად ქვეყნის გათავისუფლებისთვის გადადგმული ნაბიჯები, დიქტატურის დამარცხება, ქვეყანაში დემოკრატიისა და სამართლის უზენაესობის პრინციპების დამყარება, ადამიანის ძირითადი უფლებებისა და თავისუფლებების განუხრელი დაცვა, წნეხისგან გათავისუფლებული ბიზნეს სექტორი და მედია, უწყვეტი მშვიდობა. ქართული ოცნების დაფუძნებიდან 14 წელი გავიდა, განვლილმა 14 წელმა ნათლად აჩვენა ის ფუნდამენტური ცვლილებები, რომელიც ქართული ოცნების ხელისუფლებამ ქვეყანას მოუტანა. ქართული ოცნებისთვის პრიორიტეტი
ნეიტრალიტეტს, სუვერენიტეტის დაცვა და ეროვნული ინტერესებისა და ღირებულებების წინა პლანზე წამოწევა წარმოადგენს. სახელმწიფო პარტიამ გარე გავლენები ქვეყნის პოლიტიკურ და სოციალურ სივრცეზე მინიმუმამდე დაიყვანა. გარე დაფინანსების გამჭვირვალობის ვალდებულება კანონში ასახა. გარე ზეწოლა ამხილა და მას დაუპირისპირდა. ეს კი მაშინ, როდესაც მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება ქვეყანაში არსებული ჩაგვრის, პოლიციური რეჟიმის, ბიზნეს რეკეტისა და მონოპოლიზებული მედიის პირობებში ლეგიტიმაციასა და მხარდაჭერას სწორედ გარე ძალებისგან იღებდა. დღეს სახელმწიფოს სათავეშია ის ხელისუფლება, რომლის პირობებშიც დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ ქვეყანას ომი არ ქონია. ამასთან უწყვეტი მშვიდობა ქართულმა ოცნებამ ურთულესი გეოპოლიტიკური ვითარების პირობებში რეგიონში არსებული არასტაბილური ვითარებისა და უპრეცედენტო წნეხის ფონზე შეინარჩუნა. ეს კი იმის ფონზე, რომ მიხეილ სააკაშვილის მოღალატეობრივმა ქმედებებმა ქვეყანა ომამდე და ტერიტორიების დაკარგვამდე მიიყვანა. ქართული ოცნების პირობებში შეიცვალა ადამიანის უფლებებისადმი დამოკიდებულება და პრიორიტეტი ადამიანი გახდა. დემოკრატიული უკუსვლის 9 წლიანი პერიოდი დემოკრატიულმა წინსვლამ ჩაანაცვლა. ქვეყანაში სიტყვის თავისუფლება დაბრუნდა, გათავისუფლდა წნეხისგან ბიზნესი, გათავისუფლდა მედიაც, რომელიც წინა ხელისუფლების მიერ ტოტალურად კონტროლდებოდა. ჩატარდა ფუნდამენტური პენიტენციური რეფორმა, შეიცვალა პატიმრების მდგომარეობაც, რომლებსაც სააკაშვილის რეჟიმის პირობებში ციხეებში წამების, არაადამიანური მოპყრობის, ძირითადი უფლებების ხელყოფის ატანა უწევდათ. კარდინალურად შეიცვალა სახელმწიფოს მიდგომა სოციალური პოლიტიკისადმი. 2012 წლიდან ქვეყანაში წამებისა და არაადამიანური მოპყრობის პრაქტიკა შეწყდა. პოლიტიზებული და ჩაგვრის ინსტრუმენტად ქცეული ძალოვანი სტრუქტურები კი ქვეყნისა და სახელმწიფოს სამსახურში ჩადგნენ. დაცულია სასამართლოს დამოუკიდებლობაც, რაც ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში გაგზავნილი საქმეების სიმცირით დასტურდება. საგულისხმოა ისიც, რომ ქვეყანა სტრასბურგში წარმოებულ საქმეებშიც იმარჯვებს, რაც მოძრაობის ხელისუფლების პირობებში კი ვითარება რადიკალურად განსხვავებული იყო. 2012 წლის შემდეგ ეკონომიკური აღმავლობის შედეგები ფასადურის ნაცვლად რეალური გახდა. რამდენჯერმე გაიზარდა სახელმწიფოს ბიუჯეტი. საერთაშორისო ორგანიზაციების მხრიდან კი პოზიტიური შეფასებები სისტემატიურად ქვეყნდება. 2012 წელს სახელმწიფო ბიუჯეტი 8,5 მილიარდ ლარს შეადგენდა, ხოლო 2025 წელს 28 მილიარდამდე განისაზღვრა. 2012 წელს საქართველოს ეკონომიკა 27 მილიარდ ლარს შეადგენდა, ხოლო 2025 წელს 104 მილიარდს. საქართველოს ეკონომიკური თავისუფლების ინდექსში ევროკავშირის წევრ ქვეყნებს უსწრებს. ქვეყნის სტაბილურობასა და ბიზნეს სექტორის საიმედოობაზე შემოსული მრავალ მილიარდიანი ინვესტიციებიც მეტყველებს. გარდამტეხი მოვლენა საქართველოს უახლეს ისტორიაში ასიაფასებს ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს დაფუძნების დღეს პარტიის თავმჯდომარე. ირაკლი კობახიძის განცხადებით 2012 წლიდან ავტოკრატიული მმართველობის მოდელის მქონე, გარე ინტერესებს დაქვემდებარებული ქვეყნიდან საქართველოს თანამედროვე დემოკრატიულ ღირსეულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბება დაიწყო. ქართული ოცნების თავმჯდომარემ იმ მძიმე მემკვიდრეობაზე და სისტემურ პრობლემებზე ისაუბრა, რაც მოქმედ ხელისუფლებას ნაციონალური მოძრაობის რეჟიმმა დაახვედრა. ჩვენმა პოლიტიკურმა გუნდმა ჩაიბარა ქვეყანა, სადაც მართლმსაჯულება შერჩევითი იყო. სასამართლოს კი მოსახლეობის ნულოვანი ნდობა ჰქონდა. ადამიანის უფლებების უხეში და სისტემური დარღვევები ჩვენს ყოველდღიურობას წარმოადგენდა, რაც იგრძნობოდა არა მხოლოდ ინდივიდუალურ, არამედ საზოგადოებრივ დონეზე. ყველა მსხვილი, მთელი ქვეყნის მასშტაბით მაუწყებლობის შესაძლებლობის მქონე მედია ერთი პარტიის ინტერესებს ექვემდებარებოდა. მედიის შეზღუდვის დონე კი ისეთ მასშტაბს აღწევდა, რომ ინფორმაციის მრავალფეროვნებისა და კრიტიკული აზრის მნიშვნელობაზეც კი ვეღარავინ ბედავდა საუბარს. ანტიეროვნული რეჟიმის ტერორის მთავარ საყრდენს პოლიტიზებული ძალოვანი სტრუქტურები წარმოადგენდნენ, რომლებიც საკუთარი თანამემამულეების დაცვასა და მშვიდად ცხოვრებაზე კი არ ზრუნავდნენ, არამედ მოქალაქეების წინააღმდეგ მიმართულ იარაღად იყვნენ ქცეული. იარაღად, რომელიც კლავდა, ფეხქვეშ თელავდა ადამიანის უფლებებს და ტოტალური კონტროლისა და ზეწოლისთვის გამოიყენებოდა. ლოგიკურია, რომ ამგვარი სამართალდამცავი უწყებების ფონზე მთავარ სადამსჯელო ფუნქციას საპატიმროები წარმოადგენდა. ჩაკეტილი სისტემა, სადაც ძალიან ბევრ ადამიანს უსამართლოდ პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე ათავსებდნენ, რომლიდანაც არისმოდა ნაწამები პატიმრების ხმადა, რომელშიც ვერ აღწევდა სასჯელის მოხდის შემდეგ თავისუფლად ცხოვრების გაგრძელების იმედი. ცალკე საკითხია უპრეცედენტო ზეწოლა კერძო საკუთრებასა და ბიზნესზე. უნდა გვახსოვდეს ათეულობით ათასი დაზარალებული, ქონებაწართმეული მოქალაქე, რომელიც სწორედ სამართალდამცავი, სინამდვილეში კი სადამსჯელო უწყებებისა და ციხეში აღმოჩენის შიშით ვერც ხმას იღებდა და ვერც სამართალს პოულობდა. სოციალური უთანასწორობის მაღალ დონეზე მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილის დაუცველობაზე, არასაკმარისი სოციალური დაცვის მექანიზმებზე რომ აღარაფერი ვთქვათ, წლების განმავლობაში ვცხოვრობდით ქვეყანაში, რომელსაც პრაქტიკულად არ გააჩნდა სახელმწიფო ინსტიტუტები. ქვეყანაში, სადაც განსხვავებული აზრი არა დემოკრატიის ნაწილად, არამედ საფრთხედ და პრობლემად აღიქმებოდა. და რაც მთავარია, ქვეყანაში, სადაც სახელმწიფოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა არ ენდობოდა. სწორედ ამგვარი იყო ის ქვეყანა, რომელსაც გარე ძალები დემოკრატიის შუქურად ასაღებდნენ. მიუხედავად უმძიმესი მემკვიდრეობისა, პრემიერის თქმით, ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან ქართულმა ოცნებამ მოსახლეობის ლეგიტიმაციით ქვეყნის წინაშე სრული პასუხისმგებლობა აიღო და წლების განმავლობაში განხორციელებული სისტემური ცვლილებებით სამართლიანი დემოკრატიული
დემოკრატიული და სტაბილური სახელმწიფოს მშენებლობა დაიწყო. დღეს კი ქვეყანაში სრულიად განსხვავებული რეალობაა, ხელისუფლების ნაბიჯებმა კი სახელმწიფოს მიმართ ნდობა გაზარდა. მართლმსაჯულების სისტემა გახდა გამჭვირვალე და დამოუკიდებელი, ხოლო სასამართლო კანონის უზენაესობაზე და ადამიანის უფლებების დაცვაზე ორიენტირებული. ხაზგასმით აღსანიშნავია, რომ ადამიანის უფლებები და თავისუფლებების დაცვა ფორმალობიდან რეალობად იქცა, რადგან სახელმწიფოს პოლიტიკა თითოეული მოქალაქის ღირსების ხელშეუვალობასა და უსაფრთხოების უზრუნველყოფაზეა ორიენტირებული. მედია გარემო მრავალფეროვანი და პლურალისტური გახდა. დღეს ქვეყანაში თავისუფლად ფუნქციონირებს განსხვავებული სარედაქციო პოლიტიკის მქონე არაერთი ტელევიზია, ონლაინ და ბეჭდური საშუალება, რაც უზრუნველყოფს ინფორმაციის ხელმისაწვდომობას და კრიტიკული აზრის თავისუფალ გამოხატვას. ძალოვანი სტრუქტურები გათავისუფლდა პოლიტიკური გავლენებისგან და დღეს ემსახურება კანონსა და საზოგადოებას. მათი მთავარი ამოცანაა მოქალაქეთა უსაფრთხოების დაცვა და არაპოლიტიკური ინტერესების გატარება. ეკონომიკის სფეროში შევქმნით სტაბილური და პროგნოზირებადი გარემო, რომელშიც დაცულია ბიზნესი და აღარ არსებობს ზეწოლის რისკები, რაც ინვესტიციების ზრდასა და კერძო სექტორის განვითარებას უწყობს ხელს. საბოლოო ჯამში კი ეს ყველაფერი პირდაპირ აისახება ქვეყნის ეკონომიკის ზრდაზე. ქართული ოცნების პირობებში სოციალური პოლიტიკა სახელმწიფოს ერთ-ერთ პრიორიტეტად იქცა. დაინერგა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა, გაფართოვდა სოციალური დაცვის პროგრამები, გაიზარდა მათი მასშტაბი და ხელმისაწვდომობა, რაც განსაკუთრებით მნიშვნელოვანია მოწყვლადი ჯგუფებისთვის. ამას გარდა შემცირდა უკიდურესი სიღარიბე და გაიზარდა სახელმწიფო მხარდაჭერა მოქალაქეების მიმართ. ამ ყველაფერთან ერთად გაძლიერდა სახელმწიფო ინსტიტუტები, გაიზარდა მათი დამოუკიდებლობა და ეფექტიანობა, რაც ქმნის მყარ საფუძველს ქვეყნის მდგრადი განვითარებისთვის. პოლიტიკური გარემო მიუხედავად არსებული განსხვავებებისა დღეს აღიარებს და იცავს მრავალფეროვნებას, როგორც დემოკრატიის აუცილებელ ელემენტს. პარალელურად კი სახელმწიფო ახერხებს რადიკალური ექსტრემისტული და ქვეყნის საფუძვლების წინააღმდეგ მიმართული ნებისმიერი ქმედების აღკვეთას. მთავრობის მეთაური ისტორიულ პროცესში ბიძინა ივანიშვილის ფუნდამენტურ როლზე ამახვილებს ყურადღებას და განმარტავს, რომ ქართული ოცნების დამფუძნებლისა და საპატიო თავმჯდომარის ხედვამ და აღებულმა პასუხისმგებლობამ საქართველო გარდამტეხ ეტაპამდე მიიყვანა და სისტემური მანკიერებების დემონტაჟი უზრუნველყო. რასაკვირველია, ამ ისტორიულ პროცესში განსაკუთრებულად უნდა აღინიშნოს ბიძინა ივანიშვილის ფუნდამენტური როლი, რომელიც დღეს უკვე ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს საპატიო თავმჯდომარემ თანამედროვე ქართული სახელმწიფოს ფორმირებაში შეიტანა. სწორედ მისმა ხედვამ და ქვეყნის და ხალხის წინაშე აღებულმა პირადმა პასუხისმგებლობამ განსაზღვრა გზა, რომელმაც საქართველო გარდამტეხ ეტაპამდე მიიყვანა. სწორედ მისი ლიდერობით გახდა შესაძლებელი საზოგადოების გაერთიანება საერთო ეროვნული მიზნის გარშემო, დემოკრატიული ცვლილებების მშვიდობიანი გზით განხორციელება და იმ სისტემური მანკიერებების დემონტაჟი, რომლებიც წლების განმავლობაში აფერხებდა ქვეყნის განვითარებას. ეს არის გზა, რომელიც 14 წლის განმავლობაში ქართულმა ოცნებამ ნაბიჯ-ნაბიჯ გაატარა ჩვენს ქვეყანას. გზა გამოწვევებიდან პროგრესისკენ, დაპირისპირებიდან სტაბილურობისკენ და უნდობლობიდან ნდობისკენ. ეს არის გზა, რომელმაც დაამტკიცა, რომ თანმიმდევრული პოლიტიკა სუვერენიტეტის დაცვა და მშვიდობაზე ორიენტირებული ხედვა შესაძლებელია ქვეყნის წარმატების საფუძვლად იქცეს. ირაკლი კობახიძე თანამედროვე მსოფლიო წესრიგის გათვალისწინებით გამოწვევებზეც ამახვილებს ყურადღებას და აღნიშნავს, რომ ქვეყნის შიდა პროცესებზე გავლენის მოხდენის სხვადასხვა მცდელობების მიუხედავად ხელისუფლება გადაწყვეტილებებს ეროვნული ინტერესებიდან გამომდინარე იღებს. რა თქმა უნდა, გამოწვევები კვლავ არსებობს, მით უფრო თანამედროვე მსოფლიო წესრიგის გათვალისწინებით, როდესაც გეოპოლიტიკური ინტერესები ხშირად კვეთს მცირე და განვითარებადი სახელმწიფოების ეროვნულ ინტერესებს. ამგვარ ვითარებაში საქართველოსთვის და ჩვენი პოლიტიკური გუნდისთვის ერთ-ერთ უმთავრეს გამოწვევად სუვერენიტეტის დაცვა და დამოუკიდებელი პოლიტიკური კურსის შენარჩუნება რჩება. უკვე არაერთხელ ვიხილეთ ქვეყნის შიდა პროცესებზე გავლენის მოხდენის სხვადასხვა მცდელობები. იქნებოდა ეს პოლიტიკური, ეკონომიკური თუ საინფორმაციო ზეწოლა. სწორედ ამ ფონზე განსაკუთრებულ მნიშვნელობას იძენს მმართველი პოლიტიკური გუნდის უნარი და გამბედაობა გადაწყვეტილებები მხოლოდ და მხოლოდ ქვეყნის ეროვნული ინტერესების შესაბამისად მიიღოს და არ დაუშვას იმ ძალების გაძლიერება, რომლებიც ვიწრო პოლიტიკური ინტერესის გათვალისწინებით ყველაფერზე არიან წამსვლელი და რომელთა მმართველობაც წარსულის უმძიმეს გამოცდილებას უკავშირდება. ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ლეგიტიმაციას ქართველი ხალხისგან იღებს, რაც წლიდან წლამდე ჩატარებული დემოკრატიული არჩევნებით და საზოგადოების მხარდაჭერით მტკიცდება. შესაბამისად, ბუნებრივია ჩვენი პოლიტიკური გუნდის მთავარი ამოცანა ქვეყნის იმ მიმართულებით განვითარებაა, რომელიც მოქალაქეთა მოთხოვნას პასუხობს. სწორედ ქართველი ხალხისგან მინიჭებული ლეგიტიმაციის შედეგია ის, რომ დღეს საქართველო არის ქვეყანა, რომელსაც აქვს ძლიერი საფუძველი და განვითარების მკაფიო ხედვა. განვლილ 14 წელს აფასებენ ქართულ ოცნებაში. მმართველ პარტიაში უსვამენ ხაზს, რომ ხელისუფლების გონივრულმა, პრაგმატულმა და სუვერენიტეტის დაცვაზე ორიენტირებულმა პოლიტიკამ სახელმწიფოს პროგრესი არაერთი მიმართულებით მოუტანა. განსაკუთრებით აღსანიშნავია ეკონომიკური წინსვლა, რასაც საერთაშორისო ინსტიტუტებიც ადასტურებენ. სახელისუფლებო პარტიაში უწყვეტი მშვიდობის შესახებაც საუბრობენ და იმ ზეწოლასა და შანტაჟს იხსენებენ, რასაც ადგილი ბოლო წლების განმავლობაში დახურულ კარს მიღმა თუ ღიად აქვს.
გავიდა 14 წელი მას შემდეგ რაც საზოგადოებრივი მოძრაობა გარდაიქმნა უკვე პოლიტიკურ პარტიად ჩვენ დაფუძნებლის და საპატიო თავმჯდომარის ბატონი ბიძინა ივანიშვილის ინიციატივით ერისკაცის ირგვლივ გაერთიანდა მთელი ქართველი ერი, რომელმაც სისხლიან რეჟიმს თანაშაულებრივ დაჯგუფებას უთხრა უარი და ფაქტობრივად საქართველოს გამოგლიჯა გარემმართველობას, გარედან მიღებული დავალებების ცალკეულ დგომით შესრულებას და ჩვენ გვაქვს ახლა შესაძლებლობა, რომ 14 წლიანი პერიოდი საქართველოში, როდესაც არის მშვიდობა, შესაძლებლობა, რომ თავისუფალი ეკონომიკური აქტივობებით გაიზარდოს ეკონომიკური მაჩვენებლები, რაც თავისთავად გარდაიქმნება აუცილებლად სოციალურ ზრდაშიც და რაც მთავარია, ჩვენ გვყავს ხელისუფლება, ვართ გუნდი, რომელიც ასრულებს მხოლოდ ქართველი ხალხის დავალებებს და ერთხელ და სამუდამოდ ყველამ უნდა დაიმახსოვროს, რომ 14 წელია ამ ქვეყანას ხელისუფლებაში ყავს ის გუნდი, რომელიც გარედან შანტაჟებს, გარედან მითითებებს და გარედან თავს მოხვეული სხვადასხვა იდეოლოგიის გავრცელებას თუ აუცილებლად შეეწინააღმდეგება, რადგან იგი არის ქართველი ხალხის ინტერესების შესაბამისი და ქართული ოცნება მხოლოდ ის გუნდი, რომელსაც შეუძლია რომ უზრუნველყოს რათა საქართველოში მიიღებოდეს საქართველოსთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები. რომ არ ყოფილიყო ქართული ოცნება, ამას უკვე ვერავინ ვერ უარყოფს, აი ჩვენი მტრებიც ვერ უარყოფს. საქართველოს ომს ვერ გადარჩებოდა. იმიტომ რომ პირდაპირ ამოცანა იყო, რომ ამ ომში რუსეთის საწინააღმდეგოდ ჩვენც ჩავერთეთ. ის ადამიანები, რომლებიც იმ ფონდებიდან ფინანსდებოდნენ, რომელზედაც სულ ცოტა ხნის ვისაუბრე, ბომბების წვიმას ნატრულობდნენ თბილისში. ხომ არის ეს მასალა ინტერნეტში? ხო შეუულია მოსახლეობამ კიდევ ერთხელ. აი ამათ ხელში უნდა გადასულიყო მაშინ ხელისუფლება. და აი ამათ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილებები. ხო და ეს პირველი და ყველაზე უფრო დიდი დამსახურებაა ქართული ოცნებისა, რომ და დღესაც გრძელდება ეს დამსახურება. ეკონომიკურ დაზეთ შემილია საუბარი და ბევრ სხვა რამეზე. ქართული ოცნების დაარსებიდან 14 წლის განმავლობაში მმართველმა გუნდმა ზედიზედ 10 არჩევნებში გაიმარჯვა, რაც სწორედ იმის მაჩვენებელია, რომ სახელმწიფო პარტიის ქმედებებს, ხედვას და გადადგმულ ნაბიჯებს მოსახლეობის უმრავლესობის ურყევი მხარდაჭერა აქვს. რატომ უნდა აღადგინოს შეერთებულმა შტატებმა ურთიერთობები საქართველოსთან? ამ სათაურით საერთაშორისო გამოცემა National Interest-ის სტატიას აქვეყნებს. პუბლიკაციაში ვრცლად არის მიმოხილული ის მნიშვნელოვანი ასპექტები, რომლის მიხედვითაც საქართველოსთან დაახლოება ამერიკისთვის ახლა სტრატეგიულად მნიშვნელოვანია. ძირითადად არგუმენტებს შორის არის ქართული ოცნების ხელისუფლებისა და ტრამპის ადმინისტრაციის იდეოლოგიური თანხმედრა, საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა და ეკონომიკური პოტენციალი, ასევე ქვეყნის სტრატეგიული როლი შუა კორიდორში და სწრაფად მზარდი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა. ურთიერთობების გადატვირთვისთვის ახლა იდეალური დროა, როგორც ვაშინგტონისთვის, ისე თბილისისთვის და ეს ყველაფერი ვაშინგტონმა მაქსიმალურად უნდა გამოიყენოს, ნათქვამია სტატიაში. კეთი მამრიკიშვილი გიამბობთ. რატომ არის იდეალური დრო ვაშინგტონსა და თბილისს შორის ურთიერთობების გადატვირთვისთვის? ამ საკითხზე საერთაშორისო გამოცემა National Interest-ი ვრცელ სტატიას აქვეყნებს და ორი ქვეყნის ურთიერთობებს მიმოიხილავს. ავტორის თქმით, ბოლო 5 წლის განმავლობაში ურთიერთობების მინიმუმამდე დაყვანა არა თბილისიდან, არამედ ვაშინგტონიდან იყო ინიცირებული და თვლის, რომ შტატებისთვის საქართველოსთან პარტნიორობის აღდგენა ყველაზე გონივრული და სტრატეგიულად გამართული ნაბიჯია. ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი კი არის ორი ქვეყნის ხელისუფლებებს შორის იდეოლოგიური თანხმედრა და საერთო ხედვები, რომელსაც შტატების 2025 წლის ეროვნული უსაფრთხოების სტრატეგიაც ამყარებს. ეს ჩარჩო სრულად თავსებადია მმართველი პარტია ქართული ოცნების მსოფლმხედველობასთან, რომელიც ეფუძნება მართლმადიდებლობას, ეროვნულ იდენტობას და სუვერენიტეტის დაცვას ევროპულ და დასავლურ ცივილიზაციურ სივრცეში. თბილისი მოქმედებს ტრადიციონალისტური კონსერვატიზმის მოდელით, რომელიც ერთდროულად არის ქართული და თავსებადია ვაშინგტონის ახალ პრიორიტეტებთან. განსხვავებით ბრიუსელისა და ბერლინისგან, ტრამპის ვაშინგტონი ამ ღირებულებებს უარყოფითად არ აღიქვამს. დრო ასევე ხელსაყრელია რეგიონული კონტექსტის გამო. რუსეთის ყურადღება უკრაინის ომზეა გადატანილი, რამაც შეამცირა მისი შესაძლებლობა რეგიონზე კონტროლის შენარჩუნებისთვის და შექმნა შეზღუდული, მაგრამ რეალური სტრატეგიული ფანჯარა ვაშინგტონისთვის. ამ შესაძლებლობის გამოყენება უკვე ნაწილობრივ მოხდა სომხეთსა და აზერბაიჯანთან ურთიერთობების გადალაგებით. საქართველოს ჩართვა ამ პროცესში მისი შავი ზღვის აღმოსავლეთ ფლანგზე სტრატეგიული მდებარეობის გათვალისწინებით ამ ტრაექტორიას მნიშვნელოვნად გაამყარებს.
სტატიის ავტორი მიიჩნევს, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების გადატვირთვისთვის კიდევ ერთი არგუმენტი არის საქართველოს სტრატეგიული გეოგრაფიული მდებარეობა და ეკონომიკური პოტენციალი. სტატიაში წერია, რომ საქართველო მნიშვნელოვან როლს ასრულებს შუა დერეფნის პროექტში, რომელიც ჰორმუზის სრუტესა და წითელ ზღვაში არსებული შეფერხებების ფონზე პრაქტიკულად ერთადერთი ნეიტრალური სახმელეთო ალტერნატივაა. ავტორის აზრით, ქვეყანას კიდევ უფრო მიმზიდველს ხდის საქართველოს მთავარი საზღვაო ფოთის პორტი, რომელიც შავი ზღვის სატრანსპორტო ინფრასტრუქტურის კრიტიკული ელემენტია. შესაბამისად, პუბლიკაციაში აღნიშნულია, რომ ტრამპის მარშრუტის პროექტებში საქართველოს ჩართვა მხოლოდ დროის საკითხია. საბოლოოდ ნებისმიერი სტრატეგია სამხრეთ კავკასიისთვის, რომელიც საქართველოს გამორიცხავს, უფრო მეტ პრობლემას შექმნის, ვიდრე რეალურ შედეგს მოიტანს. განსაკუთრებით გრძელვადიან პერსპექტივაში საქართველო როგორც უძველესი ქრისტიანული ქვეყანა კონსერვატიული ხელისუფლებით ბუნებრივი პარტნიორია იმ ამერიკული ადმინისტრაციისთვის, რომელიც გეოპოლიტიკაში ისტორიულ და კულტურულ ფაქტორებს მნიშვნელობას ანიჭებს. მისი სტრატეგიული როლი შუა კორიდორში და სწრაფად მზარდი სატრანსპორტო ინფრასტრუქტურა კიდევ უფრო ამყარებს არგუმენტს, რომ თბილისი უნდა განიხილებოდეს როგორც მნიშვნელოვანი პარტნიორი. ის, რომ ორ ქვეყანას შორის ურთიერთობების დაზიანება ბაიდენის ადმინისტრაციის უსამართლო მიდგომებმა განაპირობა, ამაზე დიდი ხანია საუბრობენ სახელმწიფო გუნდში. საქართველოსთან დაკავშირებით შტატების მოქმედ ადმინისტრაციას, რომ წინა ადმინისტრაციისგან მძიმე მემკვიდრეობა დახვდა, ეს ხელისუფლების წარმომადგენლებს ვაშინგტონშიც პირადად დაუდასტურეს. სახელმწიფო გუნდს აქვს მოლოდინი, რომ ტრამპის ადმინისტრაციასთან არსებული იდეოლოგიური თანხმედრის ფონზე ვაშინგტონიდან წამოსული პოლიტიკური განცხადებები რეალურ ქმედებებში გადაიზრდება. ქართული ოცნება მორიგჯერზე გამოთქვამს მზაობას ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული პარტნიორობა ახალი ფურცლიდან დაიწყოს. აქვს მოლოდინი, რომ ის პოლიტიკური განცხადებები, რაც კეთდება, რაც სრული თანხმედრა არსებობს ჩვენსა და ტრამპის ადმინისტრაციას შორის, გადაითარგმნება რეალურ სტრატეგიულ ურთიერთობაში, სტრატეგიულ პარტნიორობაში და არა იმ ფარატინა ფურცელში, რომელიც სამწუხაროდ 2008 წლის შემდეგ, ასე ვთქვათ, დამამშვიდებელი ეფექტისთვის იყო გადმოცემული ჩვენი ქვეყნისთვის. ვინც ჩვენს ეროვნულ ინტერესებს პატივს სცემს და შიდა საქმეებში არ ჩაერევა, ჩვენ ყოველთვის მოხარული ვიქნებით, რომ მაქსიმალურად აღვადგინოთ ის სტრატეგიული ურთიერთობები, აღვადგინოთ ურთიერთობები, რომელიც ორივე სახელმწიფოს თუ სახელმწიფოებს, ასე ვთქვათ, საერთო მიზნამდე მიიყვანს. ეს რა არის? ეს არის ეკონომიკის განვითარება და ბიზნესის დივერსიფიცირება. ჩვენ მზად ვართ ამისთვის. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ წინა ადმინისტრაციასთან ჰქონდა ეს დაძაბულობა, იმიტომ რომ მათ ჩვენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ ნაბიჯების გადადგმა მოგთხოვს. სტატიაში საუბარია იმაზეც, რომ საქართველოს ევროკავშირის მხრიდან მზარდ ფინანსურ და პოლიტიკურ ზეწოლას ექვემდებარება, რომლის მიზეზიც არის თბილისის წინააღმდეგობა დასავლური ლიბერალური დღესდღეობის მიმართ. პუბლიკაციაში მიმოხილულია ჯეიდი ვენსის თებერვალში სომხეთსა და აზერბაიჯანში ვიზიტიც, რომელიც საქართველოსთან მიმართებით სპეკულაციების კიდევ ერთ მიზეზად იქცა, თითქოს ჩვენი ქვეყანა დასავლეთს დაშორდა ან რეგიონული სტრატეგიული მნიშვნელობა დაკარგა. ეს ინტერპრეტაცია ავტორის აზრით ფუნდამენტურად მცდარია, რადგან ვენსის ვიზიტის მიზანი არა სამხრეთ კავკასიის ტურნე, არამედ კონკრეტულად საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობის ტრამპის მარშრუტის პროექტის ხელშეწყობა იყო. მორგი მწვავე დაპირისპირება სააკაშვილი ბოკერია გვარამიას ალიანსში, ეგრეთ წოდებულ ოპოზიციურ ერთობაში განხეთქილების საბაბი ამჯერადაც ნაციონალური მოძრაობა და მიხეილ სააკაშვილია, რომელიც ალიანსის წევრებს უმოქმედობაში და წამგებიან პოლიტიკურ სრულებში ადანაშაულებს. ბრალდებებით პასუხობენ ალიანსის დანარჩენი წევრები და ნაცმოძრაობის ლიდერი შეთანხმების პრინციპებს ახსენებენ, რომლის მიხედვითაც სააკაშვილი ბოკერია გვარამიას პარტიებს საჯარო ურთიერთკრიტიკა იკრძალებათ. სააკაშვილის გამართლება დღეს მისი გუნდის წევრებმა სცადეს, რომლებმაც ლიდერის მწვავე კრიტიკულ განცხადებას პროვინციული ხასიათის უწოდეს. მმართველი გუნდი ნაცმოძრაობის რეჟიმის შემქმნელებისგან დაკომპლექტებულ ალიანსში კლანებს შორის დაპირისპირებაზე საუბრობს. ნანუკა წითელაშვილი გიამბობთ. იმისთვის, რომ რეგიონებში ჩასვლა გამოგივიდეთ, ადამიანებმა უნდა იცოდნენ, რომ მარტო საკუთარი თავი კი არა, ხალხიც გულწრფელად გიყვართ. ასე არღვევს მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტი სააკაშვილი ბოკერია გვარამიას ალიანსის მთავარ შეთანხმებას და პარტნიორებს საჯაროდ აკრიტიკებს. გაერთიანებაში ორი თვის თავზე კვლავ დაპირისპირება, განხეთქილების სათავეში კი ისევ ნაციონალური მოძრაობა დგას. მხოლოდ ერთი განსხვავებით, ახლა ასპარეზზე მათი მთავარი ლიდერი მიხეილ სააკაშვილი გამოჩნდა. სააკაშვილმა ალიანსის დანარჩენი წევრები რევოლუციური სცენარიდან გადახვევაში დაადანაშაულა. ხალხისადმი გულწრფელი სიყვარული დაუწუნა და უმოქმედობა დასდო ბრალი. მისი დირექტივების არ შესრულების შემთხვევაში კი დაემუქრა კიდეც.
იმისთვის, რომ ეს ხალხი რუსთაველზე მოვიდეს, ჯერ თქვენ უნდა იყოთ მათთან ნამყოფები, კამერების გარეშე და გახსნილი გულით. საუბრობთ ტურიზმის კრიზისზე, რამდენი ხართ ასული კურსებში ან ბევრ სხვა პრობლემურ ადგილზე. ზიხართ თბილ ტელესტუდიებში და Facebook-ის კომფორტულ ბაბლში და გიკვირთ, ხალხი რატომ არ მოდის რუსთაველზე? ყველაფერი ეს გვაჩვენებს, რომ ჩვენი გზა ვერ იქნება უნგრული და უნდა იყოს ქართული და ქართველების გზა არის რევოლუცია. თვით განდიდების ტექსტი იყო. მსჯავრდებული ექს-პრეზიდენტის თვითგანდიდების ტექსტმა, როგორც ამას თამარ ჩერგოლეიშვილი უწოდებს, სააკაშვილი ბოკერია გვარამიას ალიანსში განხეთქილება გამოიწვია. ფედერალისტების დამფუძნებელი ნაციონალური მოძრაობის ლიდერს ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ალიანსის მთავარი პრინციპის, რომლის მიხედვითაც საჯარო ურთიერთკრიტიკა ეკრძალებათ, დარღვევაში ადანაშაულებს. მანამდე კი სააკაშვილს გაერთიანების სახელით იგივე ბრალდება ბოკერია გვარამიას ფლანგმაც წაუყენა. იქ ბევრი მუხლი დაირღვა ჩვენი წესების. ერთი რომ შენ არ უნდა დააკნინოს ხვეები საკუთარი თავის განდიდების ხარჯზე. პოლიტიკური მოსაზრების გამოხატვაში პოლიტიკური ლიდერის მით უფრო პოლიტიკური პატიმრის შეზღუდვა არ წარმოადგენს ალიანსის არც კომპეტენციას და არც მიზანს, თუმცა პერსონალური თავდასხმები, როგორადაც ალიანსმაც და საზოგადოების მნიშვნელოვანმა ნაწილმაც აღიქვა მიხეილ სააკაშვილის განცხადება ეწინააღმდეგება აღნიშნულ პრინციპებს, მათ შორის დათქმას იმის შესახებ, რომ არც ერთ პარტიას არ აქვს უფლება თავი გამოაცხადოს ოპოზიციის ან საპროტესტო მოძრაობის ერთადერთ წარმომადგენლად ან ერთპარტიულ თუ ერთპიროვნულ ლიდერად. ჩვენ მიგვაჩნია, რომ სხვა პოლიტიკური პარტიები, მათ შორის ალიანსში შემავალი პარტიები, არიან თანასწორები და უნდა დავიცვათ თავდაუწყლობის პრინციპი. ეს არის და ეს. გასაკვირი არ არის, რომ ოპოზიციური ალიანსის ამ განცხადებას არ შეუერთდა ნაციონალური მოძრაობა. პარტიაში დღეს მათი ლიდერი გაამართლეს, თქვეს, რომ სააკაშვილის კრიტიკული სტატუსი მხოლოდ პრევენციულ ხასიათს ატარებდა და კოლეგებმა არასწორად აღიქვეს. ჩვენ რა თქმა უნდა ვერ დავითანხმებით იმას, რომ ეს სტატუსი იყო კონფრონტაციული ხასიათის მატარებელი, კიდევ ერთხელ რომ იყო ისტორიული ფაქტის კონსტატაცია და სამწუხაროდ იქნა არასწორად აღქმული ჩვენი კოლეგების მიერ. არა და არასწორი აღქმების თავიდან ასაცილებლად მსჯავრდებულმა ექს-პრეზიდენტმა მეორე განცხადებაც გაავრცელა. ნიკა მელია და გვარამია თავის დროზე ნაციონალური მოძრაობის დაშლაში, ახლა კი ოპოზიციური ალიანსის წევრებში უთანხმოების გაღვივებაში დაადანაშაულა. ამ განცხადებაზე სააკაშვილის პარტიაში პასუხი არ აქვთ. ნიშანდობლივია, რომ უთანხმოების გაღვივებას აგრძელებენ იგივე პერსონაჟები, ვინც თავიდან ისარგებლა ჩემი მოწამვლის შედეგად შექმნილი მძიმე მდგომარეობით და ორად გახლიჩა პარტია. სააკაშვილი ბოკერია გვარამიას ალიანსის დაპირისპირებას გამოეხმაურა გაერთიანების გარეთ მყოფი გირჩი. იაგო ხვიჩიას თქმით, ნაციონალური მოძრაობის სამი ყოფილი მაღალჩინოსანის კოალიციას ბოკერია გვარამიას კლანი დაეპატრონა, რაც მისი განცხადებით უსამართლობაა, რადგან ეს ადამიანები ფეხზე სწორედ მიხეილ სააკაშვილმა დააყენა. ამაზე დიდი უსამართლობა რა შეიძლება იყოს, მე არ მესმის. სადაც თავარ ლიდერს დაესწრნენ ძველი გიენები და იმის გამო რომ ის ციხეშია, ხმის ამოღების უფლებას ართმევენ. თან ვინ? ხალხი, რომელიც მიშამ გამოზარდა, ფეხზე დააყენა, კაცად აქცია, ახლა იძახიან, რომ ჩვენსო დაპატიმრებულ ლიდერსო, უფლება მოსილება არ აქვსო, ჩვენი სახელით ილაპარაკოსო. ნაციონალებით დაკომპლექტებულ ალიანსში კლანებს შორის დაპირისპირებაზე საუბრობენ მართველ გუნდში. საპარლამენტო უმრავლესობის წევრების თქმით, ეგრეთ წოდებული ოპოზიციური ალიანსის წევრებს მხოლოდ ერთმანეთის მიმართ სიძულვილი და გარედან მიღებული დავალებების შესრულება აერთიანებთ. საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის, რომ სააკაშვილი გვარამია ბოკერიას გაერთიანებას არ შეიძლება არავინ ენდოს. მარტივ მიზნიდან გამომდინარე, ესენი არიან ამ ქვეყნის მოძულეები, მტრები, რომელთაც სამწუხაროდ მხოლოდ პასპორტი აქვს ჯიბეში, ქართული და არავით არის ქართული არცხრა. სააკაშვილის შემთხვევაში პასპორტიც კი დაკარგული აქვს საერთოდ და ვიცით თუ რა არის მათი ზნე, როგორც მორიელი ვერ მოიშლის თავის მავნებლობას, ზუსტად ასე ვერ მოიშლის ნაციონალი გარედან მიღებული დავალების შესრულებას და ამ ქვეყნის მტრობას. დანარჩენი მათ შორის არსებული დაპირისპირებები ეს არ ახალია, ეს პიროვნულ დონეზეა, მაგრამ მათ ერთი დიდი საკითხია ერთიანებთ, რომ მიიღეს პატრონისგან დავალება და ეს უნდა შესრულდეს ყველაფრის ფასად. სააკაშვილი, ბოკერია, გვარამია ამ ალიანსს არ ქონდა, არ აქვს და არც მომავალში არ ექნება რაიმე პერსპექტივა. უბრალოდ, ასე ვთქვათ, ეს ის ძალა არის, რომელსაც ჯერ კიდევ ფიქრობენ დასავლეთში, რომ საქართველოს წინააღმდეგ პროვოკაციული ქმედებებისათვის შეიძლება გამოყენებული იქნას. მათი მიზანი არის, რომ 26 მაისს რაღაცა პროვოკაცია მოახდინო. აქედან გამომდინარე, ის რაც იცოდა
სააკაშვილი, ბოკერია, გვარამია ხელისუფლებაში ყოფნის ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ აი ამ მოცემულობაში არიან დარჩენილები და სანამ არსებობს გარედან ისეთი ძალები, ვისაც გონია რომ მათი პროვოკაციებით საქართველოში თავის პოლიტიკურ მიზნებს მიაღწევენ, მანამდე რო იტყვიან მათია ესეთი ვაი-ვაგლახით ყოფნა ჩვენს პოლიტიკურ ვერზე იარსებებს. ეს ადამიანები მიუხედავად იმისა, რომ ერთ ორგანიზაციაში იყვნენ თავიდან და ერთად მიიყვანეს საქართველოს კატასტროფამდე, პიროვნულად შეუთავსებელი ხალხია. ნუ მაშინ ერთი დიქტატორი აჯდათ თავზე და იმ დიქტატორს შეეძლო რაღაცნაირად თქვა ესენი ერეგულირებიდან. ახლა როდესაც თვითონ დამოუკიდებლად მივიდნენ ერთმანეთთან, ვერ მივიდოდნენ, იმიტომ რომ მართლა ეზიზღებათ ერთმანეთს. სააკაშვილი ბოკერია გვარამიას ალიანსში ეს დაპირისპირების არც პირველი და სავარაუდოდ არც უკანასკნელი შემთხვევაა. ორი თვის შექმნილ გაერთიანებაში ერთმანეთს უკვე ორჯერ დაუპირისპირდნენ. პირველ ჯერზე კი საქმე პირად შეურაცხყოფამდეც მივიდა. მედიკამენტის უსაფრთხოება, ეფექტიანობა და პაციენტის საუკეთესო ინტერესები. ჯანდაცვის სამინისტრო იმ მთავარ კრიტერიუმებს ასახელებს, რომლის მიხედვითაც სახელმწიფო კონკრეტული სამკურნალო პრეპარატის ქვეყანაში შემოტანისას ხელმძღვანელობს. რა რისკებს შეიცავს დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის სამკურნალო მედიკამენტები, როგორია წამლის მარეგულირებელი ორგანიზაციების დასკვნები და რას აჩვენებს ავტორიტეტული ფარმაცევტული ორგანიზაციების კვლევები. საკითხთან დაკავშირებით ჯანდაცვის მინისტრმა კონკრეტული ფაქტებითა და არგუმენტებით ისაუბრა და განმარტა ისიც, რატომ არ აქვთ ევროპის წამყვან ქვეყნებს ჯანდაცვის პროგრამაში მსგავსი ექსპერიმენტული წამლების დაფინანსება შეტანილი. მიხეილ სარჯველაძემ აღნიშნა ისიც, რომ დიუშენის განკურნებაზე პრეტენზიის მქონე მედიკამენტი მსოფლიოში არ არსებობს, ამ დროისთვის არსებული ექსპერიმენტული წამლები კი ჯანმრთელობისთვის სერიოზულ რისკებს შეიცავს, მათ შორის დაფიქსირებულია ფატალური შემთხვევებიც. დღესვე ცნობილი გახდა, რომ დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის მქონე პაციენტებისთვის გაფართოვდება ამბულატორიული, სტაციონარული და კვლევითი მომსახურება. დეტალები ჩვენ სიუჟეტში. სამინისტრო ინტენსიურად გააგრძელებს ამ მუშაობას და გამოიყენებს მის ხელთ არსებულ ყველა შესაძლებლობას მკურნალობის ეფექტიანობის გასაზრდელადაც და ყველა სხვა საჭიროებების დასაკმაყოფილებლად. მკურნალობის მაქსიმალური ხელმისაწვდომობისა და პაციენტებზე ზრუნვის მოტივით დიუშენის კუნთოვანი დისტროფიისა და სხვა იშვიათი დაავადებების მქონე პირებისთვის ამბულატორიული, სტაციონარული და კვლევითი მომსახურებები ფართოვდება. ჯანდაცვის მინისტრის ბრიფინგიდან ცნობილი გახდა, რომ ამ მომსახურებების დაფინანსების გარდა სახელმწიფო დიუშენის სინდრომის მქონე პაციენტებისთვის სხვადასხვა სპეციალისტების ჩართულობასაც უზრუნველყოფს. ინიციატივა, რომელსაც უკვე პროექტის სახი აქვს მთავრობის ადმინისტრაციაშია. რამდენადაც ინტერესი მაღალია ამიერიდან საზოგადოებას პერმანენტულად მივაწვდით ინფორმაციას ნებისმიერი სიახლის შესახებ, მათ შორის და მაგალითად საქართველოს მთავრობის ხდომაზე განსახილველად გაგზავნილია ცვლილების პროექტი, რომლის შედეგადაც ზოგიერთ სხვა იშვიათ დაავადებებთან ერთად დიუშენის პაციენტებსაც გაუფართოვდებათ ამბულატორიული თუ სტაციონარული თუ კვლევითი მომსახურება. ფიქრობთ, რომ მაგალითად სტაციონარული მიმართულებით, ანუ საავადმყოფოში დაწოლით და იქ ყველა საჭიროა, წელიწადში ერთხელ ჩასატარებელი, რაც მიჩნეულია, რომ კარგი წესია ამ შემთხვევაში ამ გამოკვლევების ჩატარებისთვის. ეს გულისხმობს, რა თქმა უნდა, რამდენიმე დარგის სპეციალისტის მიმართულებით ერთდროულ გამოკვლევას, რომ წლიდან წლამდე პროგრესი დადგინდეს. მეორე ეს არის ანალიზების მთელი ჯაჭვი, რომელიც ასევე ექვემდებარება ჩატარებას და ეს ბუნებრივია, რომ უზრუნველყოფილია სახელმწიფოს ხარჯზე. რაც შეეხება უშუალოდ იმ მედიკამენტებს, რომელსაც დიუშენის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლები ითხოვენ. მინისტრი საერთაშორისო კვლევებსა და სხვადასხვა წამყვანი ევროპული ქვეყნების პრაქტიკაზე დაყრდნობით აცხადებს, რომ დღეს მსოფლიოში არ არსებობს წამალი, რომელიც დაავადებას კურნავს. ახალი თერაპიები კი დაავადების მხოლოდ შენელებას ცდილობს, თუმცა ამასთან დაკავშირებითაც კითხვის ნიშნები არსებობს. მიხეილ სარჯველაძემ ისაუბრა ევროპისა და ამერიკის წამლის მარეგულირებელი ორგანიზაციების დასკვნების შესახებაც, რომლის მიხედვითაც მოთხოვნილი მედიკამენტების გამოყენება სერიოზულ გვერდით ეფექტებსა და რიგ შემთხვევაში ფატალურ შედეგებსაც იწვევს. მოთხოვნილია ერთ-ერთი სახეობა მედიკამენტისა, რომელზეც შარშან ამ დროს რომ წარმართული იყო მსჯელობა და სახელმწიფოს ეყიდა ერთი პაციენტისთვის $3,200,000 ღირებულების ეს მედიკამენტი. დაახლოებით 2 თვის შემდეგ ევროპის წამლის მარეგულირებელი ეგრეთ წოდებული EMA
იტყოდა მტკიცე უარს ამ მედიკამენტისთვის ავტორიზაციის მინიჭებაზე, ანუ დაშვებაზე. მაგალითად, EMA ამბობს თავის 2025 წლის 24 ივლისის გადაწყვეტილებაში. ციტატას ვამბობ: 12 თვის შემდეგ პაციენტებში მოძრაობის უნარის გაუმჯობესების ეფექტი არ დადასტურდა პლაცებოსთან შედარებით. მოთხოვნილია აგრეთვე სხვა ჯგუფი მედიკამენტებისა. ამ მედიკამენტებს აქვთ FDA ავტორიზაცია, მაგრამ მათგან არც ერთს დღეისთვის არ აქვს EMA-ს ავტორიზაცია. ამრიგად, მოთხოვნა წამოყენებულია წამლებზე, რომელთა ფუნქციაც არის არა სიცოცხლის გადარჩენა, არა განკურნება, არც სიცოცხლის გახანგრძლივება. ასეთი ფუნქციის მქონე მედიკამენტების გამოჩენას ყველა ველოდებით და გულშემატკივრობთ. არამედ ამ მედიკამენტების ფუნქცია არის მხოლოდ ის, ოღონდ აქაც კითხვის ნიშნებია, რომ გადაავადოს ეტლის საჭიროება. დიუშენის სამკურნალო ახალ პრეპარატებს შორის ჯივინოსტატიის იშვიათი გამონაკლისია, რომელიც ევროპის მარეგულირებელმა დაამტკიცა, თუმცა დროებით და მისი ეფექტურობისა და უსაფრთხოების დასადგენად დამატებითი კვლევები ტარდება. აღსანიშნავია, რომ ჯივინოსტატს სახელმწიფო ანაზღაურების სისტემაში შესვლაზე უარი უთხრა საფრანგეთმა. ამის მიზეზი მედიკამენტის არასაკმარისად ეფექტიანი შედეგები და სერიოზული გვერდითი მოვლენები გახდა. აღნიშნული პრეპარატის მიღების შემდეგ გარდაცვალების შემთხვევას სწავლობს ბრიტანეთის მარეგულირებელი. ფატალური შედეგები დაფიქსირებულია კიდევ ერთი მედიკამენტის ელევიდისის მკურნალობის შემთხვევაშიც. სწორედ 8 წლის მოზარდის გარდაცვალების ფაქტი გახდა იმის მიზეზი, რომ ამერიკის შეერთებული შტატების სურსათისა და მედიკამენტების ადმინისტრაციამ წამალთან დაკავშირებით მკაცრი გაფრთხილებები გასცა ღვიძლისა და გულის მძიმე დაავადებების შესახებ. ლეტალური შედეგების გამო დღესდღეობით ელევიდისის კლინიკური კვლევები შეჩერებულია ევროპაში, რაც იმას ნიშნავს, რომ აღნიშნული მედიკამენტით მკურნალობა აღარ მიმდინარეობს. ის პაციენტები კი, რომლებაც პრეპარატი უკვე მიიღეს, მონიტორინგის ქვეშ რჩებიან. რატომ უნდა გარისკოს ქვეყანამ, როდესაც საქართველოზე ძლიერი ეკონომიკის მქონე ქვეყნებიც კი თავს იკავებენ ამ მედიკამენტების დაფინანსებისგან. ჯანდაცვის მინისტრი აცხადებს, რომ პრეპარატების უსაფრთხოება და ეფექტიანობა არის ის მთავარი კრიტერიუმები, რითაც სახელმწიფო იხელმძღვანელებს. ვიდრე ევროპული სახელმწიფოებიც იკვლევენ და ვერ ჩქარობენ გადაწყვეტილების მიღებას, ვერც ერთ სახელმწიფოზე ვერ ვიტყვი, რომ ამ დრომდე არ დანერგვის მიზეზი მათ შემთხვევაში ის არის, რომ ან ვერ იმეტებენ მაგალითად ყოველწლიურად $700,000 წამალს თითოეული პაციენტისთვის, ევროპული ეს სახელმწიფოებიც ამ საკითხს უდგებიან გონივრული სიფრთხილით. როდესაც საუბარია ფატალური შედეგების რისკზე, კი ბუნებრივია ასეთ დროს, ვიდრე არ მეცოდინება სრულყოფილად და ერთმნიშვნელოვნად პასუხი, რომ ეს ფატალურობის რისკი გამორიცხულია, ან როგორ შეიძლება გავუმკლავდე ამ რისკს, ასეთ შემთხვევაში ბუნებრივია, რომ მე ვერც ერთ შემთხვევაში ვერ მივცემ თავისუფლებას, უპასუხისმგებლო იქნება ეს გადაწყვეტილება, რომ დაკმაყოფილდეს ეს მოთხოვნა. მშობლების მიერ მოთხოვნილ მედიკამენტებთან დაკავშირებით საერთაშორისო პრაქტიკის გათვალისწინების აუცილებლობაზე საუბრობენ მედიკოსებიც. ექიმების განცხადებით, სახელმწიფომ გადაწყვეტილება სწორედ ევროპის წამყვანი ქვეყნების მაგალითზე უნდა მიიღოს. მელია გადაწყვეტილების მიღება, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ევროპის წამლის სააგენტო არის ძალიან კომპეტენტური ორგანიზაცია, ძალიან ფრთხილი და სერიოზული. ახლა მოგეხსენებათ, რომ ისეთ ევროპა, როგორც კონტინენტი და გაერთიანება, უფრო კონსერვატორი არის და უფრო მეტი სიფრთხილით და პასუხისმგებლობით ეკიდება. მე ასე უყურებ ყოველ შემთხვევაში ევროპას და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ გასათვალისწინებელია მათი სიფრთხილე. არსებული რისკების გათვალისწინებით სახელმწიფოს მხრიდან გონივრული სიფრთხილის აუცილებლობაზე საუბრობენ სახელმწიფო გუნდში. მმართველ პარტიაში აღნიშნავენ, რომ დიუშენის კუნთოვანი დისტროფიის თემაზე გარკვეული ჯგუფის მხრიდან საკითხის პოლიტიზების მცდელობას აქვს ადგილი, რაც კატეგორიულად მიუღებელია. რა თქმა უნდა, ძალიან ისეთი სენსიტიური საკითხია, მაგრამ სამწუხაროდ ამავდროულად ვხედავთ, რომ გარკვეული პირები ცდილობენ პარაზიტირებას და ამ საკითხის პოლიტიკაში გადმოტანას, რაც კატეგორიულად მიუღებელია. არის გარკვეული წამლების ჩამონათვალი, რომელსაც აქვს ბევრი უკუჩვენება, ასე ვთქვათ. ზოგ შემთხვევაში ლეტალურადაც დამთავრდა და ამიტომ მაქსიმალურად პასუხისმგებლობით ეკიდება ჯანდაცვის მინისტრი და მთელი ჯანდაცვის სამინისტრო. მე ვიმედოვნებ, რომ უახლოეს პერიოდში გამოიკვეთება რაღაც მედიკამენტი, რომელზეც აქცენტირებას გავაკეთებ და სწორედ შემდეგ უკვე სახელმწიფო პროგრამაშიც აისახება. ეს მიდგომა გვაქვს.
დიუშენის კუნთოვანი დისტროფიით დაავადებული ბავშვების მშობლები რამდენიმე დღე აქციას მართავენ. მათი მოთხოვნაა სახელმწიფომ ქვეყანაში შემოიტანოს ექსპერიმენტულ ეტაპზე მყოფი მედიკამენტები, რომლის უსაფრთხოება და ეფექტიანობა დადასტურებული არ არის. ჯანდაცვის მინისტრმა დღეს განაცხადა, რომ ყოველთვის მზადაა მათ შეხვდეს. საქართველოს პრეზიდენტი ვიზიტით ყაზახეთშია. მიხეილ ყაველაშვილი ასტანაში რეგიონულ ეკოლოგიურ სამიტში მიიღებს მონაწილეობას. დაგეგმილია პრეზიდენტის სიტყვით გამოსვლა პანელურ სხდომაზე. ფორუმის ფარგლებში, რომელიც გაეროსთან პარტნიორობით იმართება, სხვადასხვა სახელმწიფოს ლიდერები კლიმატის ცვლილებებით გამოწვეულ სირთულეებზე და გამოწვევებთან გამკლავების გზებზე იმსჯელებენ. განსაკუთრებული ყურადღება დაეთმობა დაკავშირებადობას. პრეზიდენტის ვიზიტ ჩემი კოლეგა ნუცა კოროშინაძე აშუქებს, რომელიც ასტანადან პირდაპირ ეთერში გვერდდება. ნუცა გისმენთ. ხვალიდან ასტანაში რეგიონული ეკოლოგიური სამიტი აიღებს. სტარტს ეს არის პლატფორმა, რომელიც სახელმწიფოების წარმომადგენლებს, მთავრობათა ლიდერებს, მაღალი რანგის სტუმრებს და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს გააერთიანებს. სამიტზე შეკრებილები იმსჯერებენ გლობალურ გამოწვევებზე და მათი გადაჭრის გზებზე. პარალელურად სამიტი მიზნად ისახავს კლიმატის ცვლილებებისა და ეკოლოგიური გამოწვევების დასაძლევად ერთობლივი მიდგომების შემუშავებას. რასაკვირველია, სამიტში მონაწილეობს საქართველოს დელეგაცია, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი ხელმძღვანელობს. მიხეილ ყაველაშვილი უკვე ხვალ შეკრებილებს მიმართავს. გარდა ამისა, სამიტის ფარგლებში განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდება მწვანე ენერგიაზე და ამ რესურსების სრულად ათვისებაზე. ვიზიტის ფარგლებში დაგეგმილი არის საქართველოს დელეგაციის ორმხრივი შეხვედრები. ყაზახეთის დედაქალაქ ასტანაში ხვალიდან სტარტს იღებს სამიტი, რეგიონალური ეკოლოგიური სამიტი, რომელშიც მონაწილეობას ღებულობენ ცენტრალური აზიის და სამხრეთ კავკასიის რეგიონის სახელმწიფოთა პირველი პირები. სამიტის განმავლობაში გასთვალისწინებულია საქართველოს პრეზიდენტის ბატონ მიხეილ ყაველაშვილის სიტყვით გამოსვლა პლენარულ სხდომაზე. გარდა ამისა, იგეგმება ორმხრივი შეხვედრები. სამიტი კარგ შესაძლებლობას იძლევა, რომ განხილული იქნას პირველ რიგში, რა თქმა უნდა, ეკოლოგიური საკითხები, რომლებიც ყოველთვის აქტუალურია, ასევე რეგიონალური თანამშრომლობის საკითხები, არსებული მიმდინარე საერთაშორისო მოვლენები. ძალზედ მნიშვნელოვანია საქართველოს პოზიციონირება როგორც შუადიდეფნის მნიშვნელოვანი კვანძი. ასტანა მომდევნო 2 დღის განმავლობაში სამიტის ფარგლებში გააერთიანებს მთავრობათა ლიდერებს და მაღალი რანგის სტუმრებს. ისინი ერთობლივად იმსჯელებენ იმ გზებზე, რომელმაც ეკოლოგიური პრობლემები უნდა გადაჭრას. მადლობა ნუცა, პირდაპირ ეთერში ნუცა კოროშინაძე საუბრობდა. საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია ვიზიტით ესპანეთშია. საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის წევრებმა შეხვედრები გამართეს კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომისიის პრეზიდენტთან და კონგრესის ევროკავშირის შერეული კომიტეტის პრეზიდენტთან. მხარებმა საქართველოში და რეგიონში უსაფრთხოების კუთხით არსებული ვითარება განიხილეს. საუბარი შეეხო შუადარაფნის პროექტში საქართველოს სტრატეგიული როლის მნიშვნელობას, ასევე საქართველოს-ევროკავშირის ურთიერთობებს და ამ კუთხით არსებულ გამოწვევებს. ესპანურმა მხარემ საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე მხარდაჭერა გამოუცხადა და მხარეებს დიალოგისკენ მოუწოდა. ძალიან საინტერესო დისკუსია გქონდა. ჩვენ მივაწოდეთ ინფორმაცია იმ უსაფრთხოების გარემოს შესახებ, რომელიც საქართველოში და ჩვენს რეგიონშია. ვისაუბრეთ ოკუპაციის შედეგებზე, ვისაუბრეთ ომებზე, რომელიც ჩვენს რეგიონშია, საქართველოს როლზე და ასევე შუადერეფნის მნიშვნელობაზე. და რა თქმა უნდა, საუბარი გქონდა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობებზე, მათ შორის იმ პრობლემატიკაზე, რომელიც დღეს არსებობს ჩვენს ურთიერთობაში. ჩვენ მივაწოდეთ ჩვენი ხედვა, თუ როგორ შეიძლება ამ რთული სიტუაციიდან გამოვიდეთ. ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა, რომ ჩვენს კოლეგებს, როგორც სენატში, ასევე კონგრესში, ვესაუბროთ მთელ რიგ სპექტრზე ურთიერთობების და საკითხების. დღეს იყო კონგრესსა და კონგრესის როგორც საგარეო ურთიერთობათა კომიტეტთან, ასევე ევროკავშირის საკითხთა კომიტეტში შეხვედრები. ძალიან დიდი იყო ინტერესი და კითხვები ესპანელი სენატორების და კონგრესმენების მხრიდან, თუ რა ხდება, რა ვითარება საქართველოში, რა ვითარება რეგიონში, რა ვითარება საქართველოს ევროკავშირის შორის ურთიერთობებში. ჩვენ გქონდა შესაძლებლობა, რომ სწორედ აი მთელ რიგ საკითხებზე გვესაუბრა. ძალიან წარმატებული შეხვედრები ჩავატარეთ კონგრესის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის პრეზიდენტთან და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი იყო შეხვედრა შერეული კომიტეტის წევრებთან, რომელიც შედგება ორპარტიული და მრავალპარტიული წარმომადგენლობისგან. ეს კომიტეტი ძირითადად ევროკავშირის საკითხებზე მუშაობს და მთავარი გზავნილი, რომელიც ჩვენი კოლეგებისგან ესპანეთში მივიღეთ, ეს არის დიალოგის აღდგენა და პოზიტიურ გზავნილებზე გადაყვანა საქართველოს ევროკავშირის ურთიერთობების საომალო განვითარების გზაზე. მათ ძალიან კარგად ესმით ის სენსიტიური მდგომარეობა, რომელშიც საქართველოს იმყოფება გეოპოლიტიკური მდგომარეობიდან და მიმდინარეობებიდან და რუსეთთან დაძაბული ურთიერთობებიდან გამომდინარე.
პრემიერ-მინისტრი დიდ ბრიტანეთში ახლად დანიშნულ ელჩს შეხვდა. საუბარი შეეხო საქართველოსა და დიდ ბრიტანეთს შორის არსებულ ურთიერთობებს. ილია დარჩეშვილი სხვადასხვა დროს იკავებდა საგარეო საქმეთა მინისტრის თანამდებობას. იყო საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი, საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროში ასევე ეკავა საგანგებო დავალებათა ელჩის პოზიცია. იყო საქართველოს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე, ასევე საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდის აღმასრულებელი დირექტორი. პროკურატურის უზენაესი სასამართლოს და ადვოკატთა ასოციაციის წარმომადგენლებს შორის მართლმსაჯულების საკოორდინაციო საბჭოს მმართველი კომიტეტის შეხვედრა გაიმართა, სადაც ინსტიტუციური თანამშრომლობის პროექტებზე იმსჯელეს, ასევე განიხილეს სამომავლოდ საერთო კონსტრუქციული თანამშრომლობის გაძლიერება და ამ მიმართულებით განსახორციელებელი გეგმები. შეხვედრის მონაწილეებმა უზენაესი სასამართლოს სასესიო დარბაზები და მართლმსაჯულების მუზეუმიც დაათვალიერეს. ყალბი ჯანმრთელობის მდგომარეობის სამსახურის სამედიცინო დოკუმენტების გამოყენებით დახმარება წვევამდელთა ეროვნული სამხედრო სამსახურისგან თავის არიდებაში. თავდაცვის სამინისტროს გენერალური ინსპექციის სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ანტიკორუფციული სააგენტოსა და გენერალური პროკურატურის მიერ ერთობლივად ჩატარებული საგამოძიებო მოქმედებებისა და ოპერატიული ღონისძიებების შედეგად დანაშაულებრივ სქემაში ჩართული პირი დააკავეს. გამოძიების ინფორმაციით მან დახმარება გაუწია 30-ზე მეტ მსურველს და თაღლითურად დაეუფლა ჯამში 100,000 ლარზე მეტ თანხას. ჩხრეკის დროს ამოღებულია დიდი ოდენობით ფული და ნარკოტიკული საშუალება. დანაშაული 7 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. უწყებამ ოპერატიული მასალაც გაავრცელა. Independent xabar. Mən tam bilirəm də. Yox, deyir, əlbəttə. Qulaq as, bu qədər deyir şeydir, qorxur deyir, bu deyir, birdən deyir qanunsuz aynan olar. Qanon yeridir ki. Değerli şahım, gedəcək qorida buraxacaqlar, qanunlu da hamısı. Qanon yer deyil, hə. Hərəkətdə xəbər alsa kimlər qayğırsəlim olubsa. Hə, bəri bax, bir də gör nə dəyişəm. დანაშაულებრივ კავშირში მყოფირებთან ერთად გარკვეული ფინანსური სარგების სანაცვლოდ ყალბი ჯანმრთელობის მდგომარეობის სამსახველი სამედიცინო დოკუმენტების გამოყენებით დახმარებას უწევდა საქართველოს მოქალაქეებს სავალდებულო სამხედრო სამსახურისგან თავის არიდებაში. გამოძიებით დადგინდილია, რომ დახმარება გაუწია 30-ზე მეტ პირს, რაშიც თაღლითურად დაეუფლა 100,000 ლარზე მეტს. დაკავებული პირადი ჩხრეკის დროს ამოღებული იქნა 6,000 ლარზე მეტი, ხოლო დაკავებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკის დროს ამოღებული იქნა 105,000 აშშ დოლარი და 50,000 ლარი. ასევე ნარკოტიკული საშუალება მარიხუანა დაფასოებული სახით. ხსენებული სისხლის სამართლის საქმეზე სხვა პირთა გამოსავლენად გრძელდება საგამოძიებო და ოპერატიული ღონისძიებები. რეკლამის დროა პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ პოსტების საინფორმაციო სამსახური თქვენთვის მუშაობას აგრძელებს. ტურიზმიდან მიღებული რეკორდულად გაზრდილი შემოსავალი 2026 წლის პირველი კვარტლის მონაცემებით ქვეყანაში მიღებულმა თანხამ 829,800,000 აშშ დოლარი შეადგინა. შემოსავლები განსაკუთრებით გაზრდილია ევროკავშირის ქვეყნებიდან, დიდი ბრიტანეთიდან, ასევე თურქეთიდან და საუდის არაბეთიდან. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია პოზიტიურ დინამიკას მასშტაბურ მარკეტინგულ კამპანიებს უკავშირებს. დეტალებით მარიამ რატიანი. ვიზიტორების გაზრდილი ნაკადი და ციფრებში გამოხატული რეკორდული მაჩვენებელი. მიმდინარე წლის პირველ კვარტალში ქვეყანაში ტურიზმიდან მიღებულმა შემოსავალმა უპრეცედენტო ნიშნულს მიაღწია. იანვრისა და მარტის თვეში საქართველოს საერთაშორისო მოგზაურობიდან 830 მილიონამდე ამერიკული დოლარის შემოსავალი მიიღო. პროგრესი განსაკუთრებით ნიშანდობლივი რეგიონში არსებული დაძაბული ვითარების გათვალისწინებითაა. ახლო აღმოსავლეთში მიმდინარე კონფლიქტმა გლობალურ ტურისტულ ნაკადებზე მკვეთრად უარყოფითი გავლენა იქონია. თუმცა საქართველოს გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით ტურიზმიდან 0.5%-იანი ზრდა მიიღო. დაფიქსირდა რეკორდული ზრდა, ეს არის დაახლოებით 830 მილიონი აშშ დოლარის ჯამურად გენერირებული შემოსავალი ტურიზმის ინდუსტრიაში და აქ მნიშვნელოვანია ხაზი გაუსვათ ბაზრების დივერსიფიკაციას კიდევ ერთხელ, რაც წარმოადგენს ჩვენი პოლიტიკის ერთ-ერთ ფუნდამენტს ტურისტთან მიმართებით, პირდაპირ ფრენების, კიდევ უფრო მეტად სტიმულირების შედეგად ვიმედოვნებთ, რომ აღნიშნული ტენდენცია შენარჩუნდება
მომავალ ზაფხულის ტურისტული სეზონის განმავლობაში. საქართველოში გაზრდილი ტურისტული შემოსვლების მაჩვენებლებით ევროკავშირის ქვეყნები დიდი ბრიტანეთი, თურქეთი და საუდის არაბეთი დომინირებენ. რეკორდულ მატებას ტურიზმის სექტორის ძირითადი აქტორების სწორად გატარებულ პოლიტიკას მათ შორის პირდაპირი ავიამიმოსვლის გაძლიერებას უკავშირებენ. სანიშნავია ის ფაქტი, თუ რომელი ქვეყნებიდან არის განსაკუთრებით გაზრდილი შემოსავლები. პირველი ეს არის ევროკავშირის ქვეყნები და დიდი ბრიტანეთი, ასევე თურქეთი და საუდის არაბეთი. კვარტლიდან კვარტლამდე, წლიდან წლამდე სწორად იზრდება საერთაშორისო მოგზაურების თუ ტურისტების ვიზიტების ოდენობა, ასევე ეს ყველაფერი შემოსავლებში აისახება. ზრდა დაფიქსირდა არა მარტო ესე ვთქვათ კონკრეტული პროდუქტების ჭერში, არამედ ევროპის ნაწილში. ამას ხელი შეუწყო პირდაპირი ავიამიმოსვლის გაძლიერებამ ჩვენს ქვეყანაში. დანიშნულია რამოდენიმე პირდაპირი ფრენა ბრიტანეთის მიმართულებით და ევროპის სხვადასხვა ქვეყნების მიმართულებით. ტურისტული ნაკადების მატება პირდაპირ აისახება ბიზნეს სექტორზეც. HSC ჯგუფის დირექტორის თქმით, რეგიონში არსებული გამოწვევების მიუხედავად, შესაბამისი მანიპულაციებით ბაზრის დარეგულირება მაინც შესაძლებელი გახდა, რასაც სტუმარ მასპინძლობის სექტორის დატვირთულობაც მოწმობს. ამ ეტაპზე ჩვენ ვართ საშუალოდ 85-90%-ის დატვირთულები და ვფიქრობთ, რომ აპრილისთვე დაიხურება საშუალოდ თლიანი დატვირთულობის კუთხით 85%, მარტი იყო 60%-მდე დატვირთულობა, იანვარ-თებერვალი საშუალოდ 5-10%-ით უფრო მაღალი გქონდა, ვიდრე ეს იყო წინა წლის ანალოგიური პერიოდი. საქართველოს ხელისუფლება ტურისტული ნაკადების დივერსიფიცირების პროცესსა და პირდაპირი ავიამიმოსვლის გაძლიერებაზე მუშაობას კვლავ განაგრძობს და შედეგად ზრდის ტენდენციის შენარჩუნებას პროგნოზირებს. ახალი ტურისტული ცენტრის შექმნა, ინფრასტრუქტურის განახლება და ეკონომიკური აქტივობის სტიმულირება. ანაკლია განმუხურის საკურორტო ზონის განვითარების მასშტაბური სამუშაოები დაიწყო. 65 ჰექტარზე მოეწყობა დასასვენებელი სპორტული და კულტურული სივრცეები. ასევე იგეგმება ანაკლიისა და განმუხურის დამაკავშირებელი საფეხმავლო ხიდის განახლება. სანაპირო ზოლის განვითარება მნიშვნელოვნად შეუწყობს ხელს სამეგრელოს რეგიონში როგორც შიდა, ასევე საერთაშორისო მოგზაურების მოზიდვას. დეტალებით ბორენა ონიანი. ახალი ტურისტული კერა და ეკონომიკის განვითარება. სამეგრელოში ანაკლია განმუხურის საკურორტო ზონის მოწყობის სამუშაოები დაწყებულია. მასშტაბური პროექტის ფარგლებში სრულად განახლდება ანაკლია განმუხურის სანაპირო ზოლი. 65 ჰექტარზე მოეწყობა საზოგადოებრივი სივრცეები, საბავშვო, სპორტული, კულტურული და დასასვენებელი ზონები. იგეგმება საფეხმავლო და ველობილიკების მოწყობა, არსებული ინფრასტრუქტურის რეაბილიტაცია, ასევე ანაკლიისა და განმუხურის დამაკავშირებელი საფეხმავლო ხიდის განახლება. პროექტის ფარგლებში მოვახდენთ მთლიანად განმუხურისა და ანაკლიის სანაპირო ზოლის განახლებას, რეკონსტრუქციას, ფაქტიურად ახალ ბულვარს შევქმნით, ახალ რეკრეაციულ სივრცეებს, რაც სტიმულს მიცემს კერძო ინვესტიციებს, განავითარებს ახალისებს კერძო ინვესტიციებს, რომ აქ აშენდეს ახალი სასტუმროები, ახალი დასასვენებელი სივრცეები. ამჟამად განმუხურის სანაპირო ზოლზე ეროზირებული მონაკვეთის გამაგრება და აღდგენა მიმდინარეობს. ზღვაში დაახლოებით 250,000 კუბური მეტრი მასალის შეტანის სამუშაოები ხორციელდება. ჩვენ უკვე დავიწყეთ ნაპირ სამაგრის სამუშაოები, უпроსტად ნაპირის აღდგენის სამუშაოები, გამომდინარე იქიდან, რომ წლების განმავლობაში ზღვა საკმაოდ აქტიურად რეცხავდა ნაპირს. ჩვენ ყოველწლიურად მოვახდენთ აღნიშნული სანაპიროს და პლაჟის აღდგენას. ანაკლია განმუხურის სანაპირო ზოლის განვითარება ახალ ტურისტულ პროდუქტებს შექმნის. მიიზიდავს როგორც შიდა, ისე საერთაშორისო მოგზაურებს. პროექტის ფარგლებში მოეწყობა დამატებითი რეკრეაციული სივრცეები და საინჟინრო სისტემები, რაც უზრუნველყოფს კომფორტულ და უსაფრთხო გარემოს. ანაკლია განმუხურის საზღვაო ზოლის, სანაპირო ზოლის განვითარება მნიშვნელოვნად ხელშეუწყობს ტურიზმის განვითარებას, ამ რეგიონში ბევრად მეტი ტურისტის ჩაყანას, ახალი პროდუქტის შექმნას, განსაკუთრებით საზაფხულო სეზონზე ვფიქრობთ, რომ ახალი მიმართულება საინტერესო იქნება მოგზაურებისთვის. მიმდინარეობს უკვე შევსებითი სამუშაოები, ინერტული მასალა შედის საზღვაო ზოლში, სადაც ივსება უკვე ეროზირებული ტერიტორია. რაც შეეხება ზედა ზოლს, ბულვარს და სხვა რეკრეაციულ ზონას, მუნიციპალური განვითარების ფონდის დახმარებით უკვე მიმდინარეობს საპროექტო სამუშაოები, სადაც უკვე იგეგმება რეკრეაციული სივრცეების მოწყობა, იგივე გასართობის სივრცეების. პროექტის მიზანი სამეგრელოს რეგიონში ახალი ტურისტული ცენტრის შექმნა, ინფრასტრუქტურის განახლება და ეკონომიკური აქტივობის სტიმულირებაა.
გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურა და მოწესრიგებული სანაპირო უფრო მიმზიდველი იქნება ვიზიტორებისთვის და გაზრდის ტურისტების რაოდენობას, რაც ცალსახად დადებითად აისახება ადგილობრივ ბიზნესზე, როგორც სასტუმროებზე, ასევე საოჯახო ტიპის განთავსების ობიექტებზე და კვების ობიექტებზე. ანაკლია განმუხურის სანაპირო ზოლის მოწესრიგება დადებითად აისახება ადგილობრივ ბიზნესზე. გაიზრდება მოთხოვნა სასტუმროებსა და კვების ობიექტებზე. თვითნებურად ეს კეთილმოწყობა ხელს შეუწყობს ტურისტების მოზიდვას, რომელიც თვითნებურად ჩვენ უნდა მომსახურების სფეროს გაძლიერებას გამოიწვევს და დასაქმებას. ადგილობრივ გაუჩნდება სხვადასხვა ვარიანტი, რომ ემსახურონ ტურისტებს, როგორც ზღვის სანაპიროზე, ისე საოჯახო სასტუმროებისაც გააჩნია, თუ მაღაზიების თუ კვების ობიექტები. ანაკლია ისეთი მოწყობის სოფელია, რომ მას გარდა იმისა, რომ გააჩნია ძალიან კარგი საკურორტო ზოლი, მას აქვს სოფლის მეურნეობა. ანაკლია განმუხურის საკურორტო ზონის პროექტირება რამდენიმე თვის წინ მთავრობის მეთაურის გადაწყვეტილებით დაიწყო. სამუშაოებს საქართველოს ინფრასტრუქტურის სამინისტრო ახორციელებს. ეს იყო პასტოვის საინფორმაციო გამოშვება 7 საათზე, მოხვალამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.